Sachelita, Mamisata, Dazisata, Dazmedisa, Sulisata, Twentanars, Gmerti. Christus mir, Saparello Dano Dazmano, Mogesenebat, Meore Quiriak, Gansrulda, Shobis Marquis, Meimedi Makrot, Quen, Marhulot, Visager Marqua, Art Dagit Piat, Gaspet Eleba Jermirebuli, Aragak Tot, Girchet, Lotsakurtevas, Gazlet, Rogor Chegizliat, Isei Marhulet. I thought from Marquit Gan Art House of Devarau. Wins Perzimobashia, Wins Uzlurobashia, Wins Ras Garko, Gansa Stelsia, Ram Gomaro Bashis Gindaiot, Marco Outslebratunda Shaynakot. Anu Garko Siamonebaze, Undat Quat Huari. Ogasanevatruesar is Sasho Bao Marqua, Ta Chenvelo David, Tis Gankatsebas, Gankatsebuli, Merti, Unda Ishuas Kalzuli Mariamisgan. Ioannes Sakharebis, Mesa Metawis. Metaxmete Mukshit area, Shemdegesit Webby. Is a Sheikh or Agmertma, a sopeli, Romisam, Tavisim Kolochobilize, Ieso Christe, Atakoveli Missi Mortsmune, Ardai Rupos, Aramet Kondes, Schoreva Saukuno. And Chuen to Gonieri, Adamiene Viewer, took Tulit House Martma Devlevat, Unda Shevina Hot Marqua, Unda Ganwitz Mindot Gulebi, Tasulebi, Rom Chuenshi Daibados, Kankatsebuli Romerti, Ieso Christe, Rom Chuen Schondet, Tagadauchet. Then Zalian Beuri Kadagebakabat Mosmenili, Internetchi, Zalian Beuri Signevia, Zalian Beuris, Mamis Kadageba, Risaset Quat Marquaze, Zogi Asiambo, Zogi Isiambo, Zog Stalian Beuri Piradi, Shehedulevagachnia, Mepova to Shore Sour, Piradi Shehedulevisagaro Shetstom Arda Ushatrame, Nadrevan del Dresminda. Ძალიან დიდი ბუმბერაზი მამის იოანეს სინელის სწავლება გადმოგცეთ მარხვის შესახებ, არ დაპყოლდეთ, ამას რო თქვენ მოისმენთ, შეიძლება საერთოდ აღარ შეინახო მარხვა და თქვა რომ მე ასეთი მარხვისგან ძალიან შორსა ვარ, მაგრამ ეს შეხედულება მარხვაზე ბუნებრივია, უფრო ცოტა მკაცრია, რადგანაც იოანე სინელი კლემაქსი იყო სინას თიმთის წინამძღვარი მე-6 საუკუნეში, მაგრამ ეს ჩვენ ვიცოდეთ ფორმულა როგორია მარხვის რამდგომარეობაში უნდა იყოს ადამიანის სული მარხვაში, რომ მიახლოვებით მაინც შევძლოთ მარხვის შენახვა. თუ მე მარტივად აგიხსერთ მარხვა რა არის, იმ მარტივიდან არაფერი აღარ დარჩება. ცოტა ჯობია ისევ რომ კაცრად აგიხსერთ, რომ იმ კაცრიდან, იმ ჭეშმარიტი მარხვიდან ჩვენ ცოტა მაინც რომ შევასრულოთ როგორც შეგვიძლია ამ თანამედროვე პირობებში. Zogadi შემოსავლით დავიწყებ, შესავლი დავიწყებ, ალბათ თქვენ დაკვირვებული ვძანდებით, აი დილას მე დავაკვირდი, როგორ გააქვთ ჩვენი ქუჩებიდან, ჩვენი სახლის, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიიდან ნაგავი დამსუფთავებლებს. თქვენ არ ვიცი დაკვირვებული ხართ თუ არა, ხართ მე იმ დროს გამოვდივარ ქუჩაში, როცა ვხედავ, როგორი რუდუნები თეზიდებიან ის პატიოსანი ადამიანები ნაგავს. Აი თუ ჩვენი ოჯახებიდან ჩვენი სამზარეულოებიდან ნაგავს არ გამოვიტანთ 1-2 დღე მაინც რა დღეში ჩავარდებით ყველა გონიერი ადამიანი დაფიქრდება შეწუხდება ყველაფერს იღონებს რომ ნაგავი გაიტანოს სახლიდან მე ხავ ლაპარაკი მაქვს რა თქმა უნდა ნორმალურ ადამიანებზე თუმცა არიან ხალხი რომლებიც ნაგავში ცხოვრობენ თავისი ცხოვრების მანძილზე და არ აინტერესებს დალაგება გასუფთავება ნაგავის გადაყრა და ასე შემდეგ მაგრამ მე ლაპარაკი მაქვს გონიერ ადამიანებზე და ვიციოთ თქვენ ასეთები ბრძანდებით. Ერთ კვირაზე მეც ვერ გაჩერდება ვერავინ დანაგვიანებულ სახლში, რომ არ გამოიტანოს ნაგავი სახლიდან. Რამდენი ხანი ვჩერდებით ჩვენ სულიერ ნაგავში? Ალბათ გიფიქრიათ ამაზე. Კვირები, თვეები, წლები, ველოდებით დიდი მარხვის დაწყებას, ველოდებით განსაცდელებს, ველოდებით რაღაც უბედურებას, რომ მერე იქნებ ვიკადროთ და დავიწყოთ ჩვენი საკუთარი სულის დასუფთავება. Სანამ არ ინდება ღმერთმა ჩვენი განსაცდელებით დალაგების დაწყება, მანამდე ჯობია ჩვენი სულები დავასუფთავოთ და გავიტანოთ ნაგავი, რომელიც ასე უხვად არის დამკვიდრებული ჩვენში. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვერ ვხედავთ და ამიტომაც უნდა მოისმინო წმინდა მამების დარიგებები ჭეშმარიტ მარხვაზე და მარხვაზე იმიტომ და მარხვაში, რომ მარხვაში, ასე ვთქვათ, მაინც ასე თუ ისე ადამიანი იწყებს სულიერ დალაგებას და სულიერი ნაგვის გატანას. Და ძალიან ძნელია ხო გაარჩიო ხანდახან დიასახლისები კითხულობენ ხოლმე რომ ეს რაღაც გადავაგდო თუ კონდეს სახში და არის ხოლმე კამათი გჭირდება არ გადააგდო მოიცადე ეს მე მიყვარს და ძალიან ბევრი უაზრო ნივთი არის ოჯახში
გაცილებით მეტი უაზრო ნაგავი არის სულიერი ჩვენში, რომელიც არ გჭირდება არაფერში და ვინახავთ, ვინახავთ და ვინახავთ. ხლა არ გვინდა ამაზე ლაპარაკი, სამპარტავნება, პატიმოყარეობა, ვერცხლის მოყარეობა, გემოთ მოყარეობა. არ არის მთავარი იფიქრო იმაზე, რომ ამპარტავანი ხარ. Შეიძლება ამპარტავნებაშიც არ იყო და ისეთ სოდვაში იყო ვერ ხედავდე. ამპარტავნებაში ყველა ვართ. Ამაზე არ იფიქროთ ხარ თუ არა ხარ. Ხიფში ყველა ვართ, ანუ დაზენებული ბუნების პატრონები ვართ. პატივმოყარეობაში ყველა ვართ, გემოთმოყარეობაში ყველა ვართ, ვერცხლის მოყარეობაში ყველა ვართ, მაგრამ არის წვრილ-წვრილი ცოდვები, თქვენ რო ეძახით ხოლმე ყოველდღიურ ცოდვებს, ისეთი ბევრია, რომ აი მათი ნახვა და მოძებნა ძალიან რთულია. აქედან გამომდინარე, მე დაგეხმარებით წმინდა მამების დახმარებით, როგორ მოძებნოთ ჩვენ თავში ეს ცოდვები და ასევე პატარა მცირე შესავალს გავაკეთებ, ჩვენ ხო გვაქვს პრეტენზია სიყვარულზე, რომ სიყვარული არის ჩვენში, გვიყვარს ღმერთი, გვიყვარს მოყვასი და ასევე ქართველ მართლმადიდებლებს განსაკუთრებად გონია ჭალებში ვიძახი, რომ ღმერთს ჩვენ განსაკუთრებით უყვარვართ. აი როგორ უნდა მივხვდეთ, ჩვენ ღმერთი გვიყვარს და ღმერთს უყვარვართ თუ არა? ძალიან საინტერესო სწავლება ვნახე სილუან ათონელის. ასევე თქვენს გირჩევთ, რომ მე მგონი მობილურები ყველას გაქვთ, არის აპლიკაცია რუსული, აფონი ქვია, ათონი, შეგვიძლია გადმოტვირთოთ და ყოველ დღე მოგივათ ათონური სწავლებები თქვენს მობილურებში. რაღაც უაზრო რაღაცების ნახვა ჯობია, რომ ათონის დარიგებები ნახოთ. და მე ყოველ დღე მომდის, ასე თქვათ, ეს დარიგებები და ასეთი დარიგება მივიღე, რომელიც ძალიან მომეწონა. რა თქმა უნდა მომეწონებოდა, აბა რა იქნებოდა, რომ ადამიანი რომ მიხვდეს ღმერთს უყვარს თუ არა ის და მას უყვარს თუ არა ღმერთი, პირველ რიგში საკუთარ თავში უნდა დაინახოს დაუნდობელი დიდი მისწრაფება ცოდვების მონანიებისა. ესე იგი, თუ შენ გაქვს დიდი წყურვილი, დიდი სურვილი, რომ ცოდვები მოინანიო, ესე იგი შენ უყვარ ხარ ღმერთს და ღმერთი გიყვარს შენ. ეს არის ნომერ პირველი. და თუ ფიქრობ, რომ არ აუშავს მე, ნუ რაღაც მერე იქნება, ნუ რაღაც მაპატიებს ღმერთი მოწყალია და ხვალ ზეგ და მერე მოვინანიებ, ესე იგი შენ ღმერთი არ გიყვარს და ძალიან შორს აღარ ღმერთისგან. მეორე ეს არის, როცა ცდილობ, რომ მტერი გიყვარდეს. ნახეთ რა შორსა ვართ, რა მტრის სიყვარულზეა ლაპარაკი, არ გიყვარს ოჯახის წევრები და არ გიყვარს ახლობლები. და მესამე, თუ შენ მზათა ხარ, რომ საკუთარი სული დადო, სული ჩადო მეორე ადამიანში, შენს მოყვაში, აი ეს არის ჭეშმარიტი სიყვარულის გამოვლინება. და ჭეშმარიტი სიყვარული, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, სანამ მარხვაზე დავიწყებ და ქადაგებას, ძალიან არასწორად გვესმის თანამედროვე ადამიანებს. როცა ადამიანი გიყვარს, ადამიანები და სხვა ადამიანები გიყვარს საერთოდ, ხო? ეს არ გამოიხატება საჩუქრის კიდვაში, რომ შენ აი როგორ ზრუნავ მასზე. ეს შენი სიამოვნების გამო აკეთებ, რომ მე შენმა ცოლმა თქვას, რა კარგი ქმარი მყავს, როგორი ძვირფასი სუნამო მიყიდა, ან შვილს რომ რაღაცას უკეთებ. ეს არ არის მთავარი. სიყვარულის პირველი ნიშანი არის მსხვერპლი. დაიმახსოვრეთ, მსხვერპლი, რომ მე სხვებს ვწირავ, მე მიყვარს ღმერთი, მაგრამ არ დავდივარ ზრუ არა მაქვს, ეს უკვე მატყუარა ხარ შენ. რამდენ დროს უთმობ შენ ღმერთს, რამდენ დროს უთმობ შენ მოყვას, რამდენ დროს უთმობ შენ ადამიანებს, აი მაგით მიხვდები როგორ გიყვარს, რას წირავ ღმერთს და რას წირავ ადამიანებს. და არა ისე როგორ ჩვენ გვესმის, რომ ჩვენი ვნებიანი სიყვარულიდან გამომდინარე გვინდა ვიღაცასთან ცრემლები დავყაროთ და დავანახოთ როგორ კანკალებ მე მისი გულისთვის და რომ მე მის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია. ეს არის ეროსი, ეს არის ადამიანური სიყვარული. და ღვთაებრივი სიყვარული, როგორც გითხარით, ეს არის, რომ შენ მსხვერპლი უნდა შეწირო ღმერთს. და მარხვაც ერთ-ერთი მსხვერპლია, 40-დღიანი მსხვერპლია და სხვათა შორის არ არის მცირე მსხვერპლი, როცა შენ ინდაურზე, გოჭზე და საციუზე იძახი უარს, ის გარეშე ცხოვრება შენ არ შეგეძლო. და თუ ვერ იძახი უარს, შენ ღმერთი არ გიყვარს, შენ შენი თავი არ გიყვარს, შენ მოყვასი არ გიყვარს, შენ ეკლესია არ გიყვარს და რაც გინდა ის გააკეთე მაშინ. რომ აღარ გადაგღალოთ, ეხლა დავიწყებ ამ ხელა შესავლის მერე. ეს არის იოანე კლემაქსის მე-14 თავის 56 მუხლი, 20 ქვეთავია წარმოვიდგინე. ძალიან მოკლედ განმარტავ, იმიტომ რომ ბევრია სასაუბრო. ჭეშმარიტი მარხვის შესახებ ქადაგებს იოანე სინელი. პირველი, ეს არის ადამიანური ბუნების იძულება.
Adres mitkaus da gaumeoreb. Adamianshi aris ori neba. Ერთი არის ბუნებრივი ნება და მეორე არის პიროვნული ნება. ბუნებრივ ნებას შიაც ყურია, აპატიეთ გაძღომა უნდა, ჩასკდომა უნდა, დასვენება უნდა, გალაღება უნდა, სიძვა უნდა, მრუშობა უნდა, მოპარვა უნდა. ეს ჩვეულებრივი მოთხოვნილებებია ადამიანური ბუნების. მაგრამ ადამიანი არის პიროვნება და პიროვნებას გააჩნია პიროვნული ნება. Და პიროვნული ნება ეუბნება ბუნებრივ ნებას, რომ ეხლა ჭამა არ შეიძლება. Ეხლა ესე არ შეიძლება, ეს ქალი არ არის შენი ცოლი, ეს კაცი არ არის შენი ქმარი, ეს არ არის ასე და ეს არ არის ისე. Შენ ადამიანი ხარ, ქრისტიანი ხარ და ესე არ უნდა მოიქცე. Რომელ ნებასაც დაემორჩილები, უკვე ის ახარ. Ანუ მარხვის წინ პიროვნული ნებით გადაწყვეტილებას იღებ, რომ აღარ ჭამო გარკვეული საკვები და ამით გამოიმუშაო ნების ყოფა, რომ შენ იზეიმო მაცხოვრის შობა შენს გულში. Მე მგონი გასაგებია. Მეორე პირის გემოს უარყოფა. გემოთ მოყარეობა. Შენ გადაწყვეტილება მიიღე რომ იმარხულო, ძალიან გიყვარს ხინკალი და იწખებ კარტოფილის და სოიოს და სოკოს ხინკალის გაკეთებას. ეს უკვე გემოთ მოყარეობა. ესე იგი შენ ეძებ მარხვაში ისევ და ისევ სიამოვნებას, თავის მოტყუებას, ვის ატყუებ? ცოტა უნდა ჭამო და ყველაზე ძალიან რაც არ გიყვარს, მოდი ისავ ჭამოთ. ზოგს ლობიო ისე უყვარს, რომ მთელი მარხვა რო ლობიოზე გაატაროს, ვერც კი გაიგებს მარხვას. აი მე მაგათა ტოლმა არ მიყვარს, ტოლმა რო ჭამა მარხვაში, მარხვა იქნება მართლა ჩემთვის. ასე რომ კურთხევას ავიღებ თქვენგან, რომ ტოლმა ჭამა მარხვაში. ეს ჩემთვის იქნება ძალიან უსიამოვნო. მესამე, ხორცთან განხურვების, ხორცის განხურვების ალაგმოა. მე მგონი გასაგებია, ხო, ფიზიკური ურთიერთობა მეუღლესთან და ხორციელი ყველა სიამოვნების ალაგმოა არის მარხვაში. რაც შენ სიამოვნებს, ეს აღარ უნდა გააკეთო. კი არ უნდა ჩაანაცვლო რაღაცით, არამედ აღარ უნდა გააკეთო. მეოთხე, ბოროტ აზრთა მოკვეთა. ანუ ჯობია მარხვაში ჭამო ღორის ხორცი, ვიდრე ბოროტი აზრები მოგდიოდეს და იყო ბოროტებაში და კიდე მსგავს მდგომარეობაში. ბუნებრივია, თქვენი დამსახურება არ არის, როცა ბოროტი აზრები შემოდის, მაგრამ ხომ შეგიძლია, რომ ის აზრები არ განახორციელო, არ დაიწყო ფიქრი ეხლა იმაზე, რა ბოროტი დედამთილი ყავს, რა ბოროტი მამამთილი ყავს და ცხოვრებაში ვერაფერს ვერ მიაღწე, იმიტომ რომ შენი ცოლია ბოროტი და ან შენახარ, თქვა, ძალიან კეთილი და მოკლედ ასე შემდეგ. Ნურაფერს, ნურავის, ნუ გადააბრალებთ, საკუთარ თავზე იფიქრეთ, როგორები ხართ. Da imden ბოროტებას დაინახავთ თქვენ თავში, აღარ გექნება სურვილი სხვის ბოროტებაზე სასაუბროთ. Ანუ მარხვაში განსაკუთრებით უნდა განვერდოთ ბოროტებას. Მეექვსე, ლოცვის სიწმინდე. ასე თქვენ აკეთებთ ლოცვა რო ქვია, ეგ ლოცვა არა, ეწეღა გითხარით, კი არ გავიხუმრე. წარმოიდგეთ, ლიტურგია სრულდება, იკითხება ძალიან ძვირფასი მარგალიტები, შენ ჩაღუნული გაქვს თავი ამ დროს და კითხულობ შენთვის რაღაც რაღაცეებს, ხო? აი ხორცში რო წახვიდე და ტყუილი ბორში რო წაიყო ბანკი და რო დაიწყო ჭამა, არ ეთქვენეს რას აკეთებს კაცო? ესეთ გემრიელი კერძებია და რას აჭამ შენ ამ დროს, ხო? ლოცვის სიწმინდე ნიშნავს იმას, რომ შენ ლოცვაში მატერიალურს კი არ ითხო, არამედ ითხო გადარჩენას, ითხო სულის ცხონებას, ითხო სხვების ბედნიერებას, სხვების სიკეთეს და გახარებას. დღევანდელი საოცარი სახარება. 18 წელი ქალბატონი იყო ავად. არ უთხოვი არაფერი, ღმერთმა ხო იცის მას რა სჭირდებოდა. დაუძახა, ხელი დაასხა და განეკურნა ეს ადამიანი. იმიტომ რომ ის განკურნებას კი არ ითხოვდა. მას უნდოდა ღმერთი, მას უნდოდა ღმერთთან ყოფილიყო ახლოს და ერთიც მიიღო და მეორეც მიიღო. ამიტომ ნუ ვართ ჩაჯინებულები რაღაცაზე, რომ მაინც და მაინც აი ეს რაღაცა მინდა. იცის ღმერთმა რომ გინდა, მაგრამ უპირველესი ითხოვე, სასუფეველი ცათა ითხოვე. სულის გადარჩენა ითხოვე, თავდაბლობა ითხოვე, ითხოვე რომ ბოროტი აღარ იყო, ითხოვე რომ შურიანი აღარ იყო, ითხოვე რომ ამაყი და ამპარტავანი აღარ იყო და მიიღებ ყველაფერს, რაც არ გითხოვია მერე. სულის მნათობი, ანუ როცა შენ მარხულობ, შენი სული განათებულია. რატო არის რომ ერთი ადამიანი რომ მარხულობს, სხვებს არ უჩნდებათ მარხვის სურვილი? იმიტომ რომ ისე ცუდად მარხულობს, რომ არავის არ უნდა რომ იმისნაირი იყოს მერე. ჩხუბობს, იწყევლება, განიკითხავს, სხვებს შკვაზე არიგებს,
Jojo Hetchi Axdown is Quellas, Miss Marcos Arina House, Chagis Damuzelia Umnevia, that as a clash in Chamo, Cola Perio, Jojo Hetchi, Mogekit Heba, the Ragazzi Sulele, Democletra. Paul Motsukuli Ambosro, Vince of Horso Chamso, Nuganikit House, Simas, Vince Horsara Chamso. The Vince Horsara Chamso, Nuganikit House, Simas, Vince Hort Chams, Vingekit Hebashe, Chen to Marculo, Chagune Tavi. Nuravis, Pidapiram of CSO Christe, who knew a trenabit, Mumidiharam dos Cortishi, Numidihar, Daba Debis, the Nugamuats Hadepro, Egnamatsuari, Samar Hua, Momato de Teme, Aegisari, Momato de Teme, that tell him Marco, Ima Sukur, Sorgor Skadeba, Im Samarco, Ragaz Ragazevita, we sat with Shilora, Echo Supta Parisevolo Bari, An Wajeboda Katsevo, Guino Tiro to Rebit, Marco, she kitted up Amidor, Aubidor Bari, Escats, we sat with Ho, Horsarek Arabida Ambros. Ams, we not it revival, extra marquari, extra sisulelia halco. Arari ego marqua. The Amasrots, Armartevi, Hedawe, Codevian Sicilit, where they are white quest patrons. The Goniatro, the Levi Gastalit, Quenam, Asset Marquas, that Zalian Beori Miracles, Mere, Mamma Oeha Supra Zawarda, Shades Levaro Escadavigo, Kimoita, the Moa, the Megadagi, Probarem Colam Dainapos. Rari, Echles. Ez a chemi enam tsara kulmaturi iumor 13 mirekaus da sheileba ro zexi uchamlo da meutkhari she dalotsilo barem gochi gadaviqet u kurtkhvas iqeb ragat zexse una gatsde jobia barem normaluri maits gadaiqo im zexit moitsamlebi da mere mas medamabralep ro ai mamaos kurtkhvi zexi uchame da moitsamle abaramogiva moitsamlebi abaramogiva gonebis mtsveli merve chveni goneba ari dresdreobi dautsveli I also win the Kadagabs from Marquashi Tower Sulereba, Marquashi Tower Horzeleba, Gonebis Datsuari, Marquashi Tower, Chuan Gonebash, Indian Informatia Shemodis, from Trisas, Ra. Hella get with Eti Chemisuli, actually, they get Heva, so that Gabrazevit, Mamma Ramdeni Guverdigako, Vergaugeo, Facebook sale. Me Ramin to the Rao Kratmin to the Chemotor Paseo, Facebook, Magrosha Hedro, Hola Mobulu Rushi, whatever, the Hola Internet Shirua. What the Eti met Cheval Metki incognito. Chumat Chevi Pare, Tawar Pixasame Upeo, the Imdeni Halki da Interesta, Ro Adgilebiru, Aramak, Meres Pagwer de Gauxeniki, the Tekanozig, Yurgi Theodorashi, the Watshad, the Proshed, the Nahet, Hatevi, Kadagevi, Saulevi, Quentus, Imitoro, Adgili, Sarieli, Archeva, two, Ikteshmari, Varari, Upeik, Eshmaki, Patroneva, Ikaurobas, Arts Facebook, Eshmakis, Arts Computer, Eshmakis, Araperi, Arari, Tushen, Adgili Arda Utme. The Rosa Olaz Hucha Opeli Hartik, Arjo Vieri Gudeli Daina Hokaso. The Ertior is Surati Dow, the Rom Chemish, Chem Meda Chemi Patara Mehute, that is hot out. This Hatogawak, it's from Katsema Nahondro, Tuki Mama was Drua Kroshwiltan Eta Ziz, the Ragasa Saketevs, the Shens Gamona Hedro, the Shen Shulevs, the Utme Dro. That Daje Kidan, Lexit Aikitre, An Motroba, An Zraparitz Aukitre, Ragaza Utkari, Dro Arksalia, Mugdeben, Chaurtaven, Am Internets, the Sats Ali Baushik, Estris, Estrian, Apet Kept, Petkreva, the Mere Geek with Ratu, Ratuari, Chemishu, Tauhedi, Aseti Brig, Westi Usul Gulo, Ratua, Imitoro, Schengazar the Aseti, Schengazar the Aseti, Akonda Dro. Ro patarastan patara qopili qo ditan didiro qopili qo ai amiton gavaqete gverdebi rom iqos ik cheshmariteba da ik tkveni goneba ar dabinzurdes tsru informatsii zalyan bevri tsru informatsia ideba ik visats aram gonia khanisa ragats sisuleleebi ideba tsru stavlebebi vitom tkva mama gabrielma es vitom tkva berman nikolozma vitom tkva ioane okropirma isits ke tkves etkhelo dalai lamas vitqebi ilia meures miatseres Aubedureba, Tuarit, Nutzer, Nudev, Shilor, Aubedureba, Scarum, Utite, Ro, Esekera, Esia, Damas Merkit Hulop, Skalki, Egereba, Pro, Es Turmes, Sauleba, Ekutni, Samasta, Zalian Beurit, Sru, Sauleba, or Seldeba, Martma Devolobi Saheli, Zalian Subia, Chemotur Pasevo, Dazustat, Mosguari on the Shevi, the Sigda, Da Suptaos, Kahde Sulieri, Menague, Rikid and Nagavi Gamoita, the Kachuno Dryes. I am Saidze Shedi, I am Guerze Shedi, the Nahe, two Martla Rame, Gangindero, Gaigoda, Sheni Goneba, Ardabin Zurdes, Rawalitz Rus Aulevit Gulis Ugznoblobis, Gamma Karoveli, Nakata Scientist, Mesre Mukli, Cheni Guli Arizalan Ugznovi, the Marquashunda, Actes Ugznovi Arizalia, Gulis Ugznoblobis,
გამქარვებელ რომ უნდა ცოტა მოლვე ადამიანური უნდა გახდე დაბლა ჩამოიხედო მიიხედო მოიხედო ოჯახის წევრებიდან დაიწყე სიტყვა გენაცვალე იხმარე ოღონდ გულიდან გამომდინარე მიხედე ჩახედე თვალებში მიეხმარე დაულაგე რა ვიცი გვერდზე დაუდექი გზნობიარეობა და აკლიათ 21 საუკუნის ადამიანებს ეს ნიშნავს იმას რომ აპოსტასია ანუ აპოკალიფსის წინა პერიოდი უკვე დადგა შემოძირფასებული. აი თქვენ ნახეთ ინტერნეტში რეებია რომ ისე სცემენ, ისე აგინებენ, ისე აყენებენ შეურაცხყოფა სკოლაში რა მოხდა ხომ ნახეთ არა. ასეთ რამე საშინელებათა ფილმში არ მინახე როგორ შეიძლება რომ ესე გაუსწორდე მოზარდი მოზარდს. ამდენი ჭრილობა მიაყენო. ესეთი სისასტიკე საიდან მოდის? ჩვენი დაცემული გულებიდან, ჩვენი დაცემული გონებიდან, რომ მშობლებმა თავის დროზე და ღვთლებმა არ მიაქციეს ამას ყურადღება. ლმობიერების კარი, ნახეთ რა საინტერესოა მეათე, ლმობიერების კარი არის მარხვა, ლმობიერი ხდები. ლმობიერება სიყვარულის ერთ-ერთი ნიშანიც არის, რომ შენ აღარ ახარ ესეთი თავქარიანი, აღარ ახარ ესეთი ამაყი, აღარ ახარ ესეთი ზვაობარი, მედიდური, ლმობიერი ხდები. Da ist die Sache, die ich mir brauche, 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 die ich mir ეს როგორ გავიგო, ცოტა მე დავკოლდი, აი ვერ გავიგე კარგად, შეიძლება შემეშარო შეხლა მეს განმარტება, აი დაბალი ოხრა, ну სიმდაბლე რა არის გასაგებია, ხო? როცა შენ სხვაზე უარესად მიგაჩნია შენი თავი. როცა ვინმე გეკითხებათ რომ მარხვაზე ხარ და ხო, მარხვაზე ვარ, ხო აი, ხო მარხვაზე ვარ და მოკლედ ესე იგი აჩვენებ რომ მარხვა როგორ იტანჯები და გეტყვი აუ როგორ აძლევ რომ შენ ახალ წელს არ აჭამ რა ნუ რა ხნა აბა ეკლესიამ დაადგინა და ეს ჩვენი ეკლესიას არ გადავიდა ამ ახალ კალენდარზე კაცო რა უბედურება არის რომ ერთი გადაწიე და მე დავიწყოთ რა რა არის ხო ამ დაბალი ოხრა ანუ ვინმეს კი არ აჩვენებს შენ როგორ იტანჯები და როგორ გინდა ის რაღაც რაღაცები არა პირიქით სულაც არ მიჭირს რა პრობლემა არა ის არ ეჩვენოთ ოხრაში და წამებაში როგორი ატანჯი სახე გაქვს და როგორც ფარისევლები აკეთებდნენ ხოლმე რომ ეჩვენებოდნენ ხალხს მარხველებად და ყველა აქებდა რომ ნახე ყოჩა ეს რაბინი ეს მოძღვარი როგორი მარხველი და როგორი თავდაბალია მე-12 გული შემუსრული ეს ხო საერთოდ ამაზე შეიძლება რამოდენიმე ქადაგება სხვერპლი ღვთის არს გული შემუსრული სული შემუსრული ანუ რას ნიშნავს შემუსრა ნიშნავს დაწვას განადგურებას რომ ჩემ გულში აღარ არის რაღაცა სხვა მოთხოვნილებები ღვთის სიყვარულის გარდა მთელი ჩემი გული დამწვარია ღმერთისთვის მე მთელი ჩემი გული შემუსრე მისი მოთხოვნილებები შემუსრე და დაუთმე მხოლოდ იესო ქრისტეს იქცა ბაგათ ჩემი გული და ჩემ გულში უნდა დაიბადოს იესო ქრისტე და თუ ჩემ გულში სხვა რაღაც რაღაცები არის კიდე ბაყაყები, გველები, ვეფხვები, მგელები, რა ვიცი, უამრავი ცოდვები არის ცხოველების სახით წარმოდგენილი, იქ არ დაიბადება, ვერ დაიბადება იქ იესო ქრისტე. ანუ სრულად უნდა შეიმუსროს ჩვენი გული ყველა ამ უნებებისა და უნებებისკენ მიდრეკილებებისკენ, რომ ჩვენ გულში დაიბადოს იესო ქრისტე. ესეც კარგი ქადაგება იქნება, აბა ამაზე ვეცდები რომ ქადაგება მოვამზადო. მე-13 უქმეთყველების უჩინდარმყოფელი. ეს ხო საერთოდ ძალიან რთული ამაზე საუბარი. უქმეთყველების უჩინდარმყოფელი. როცა ადამიანი ძალიან ბევრს მეტყველებს და როცა აი ცდილობს ვიღაცას მოაჩვენოს თავი მდუმარეთ. როცა ადამიანი ადამიანის გული არის ბოღმიცავზე განკითხვით საქმე და ამ დროს ვიღაცას აჩვენებს რომ ვითომ არაფერი არ ხდება. ანუ თუ შენ არ განეკითხავ, არ ჩხუბობ და აი ამ ყველაფერს ისე აკეთებ, რომ ამას ვერავინ ვერ ამჩნევს. ეთი პატერიკე მინდა მოგიყვანოთ, ამბა დოროთეს სწავლა არის ძალიან საინტერესო. ამბა დოროთე ხედავს დიდ ლავრაში, სკიჩში ერთი ახალგაზრდა ბერი, როგორ ილანძღება, როგორ ლანძღავენ მას და ხმას არიღებს საერთოდ. ხმას არიღებს და შორიდან დაუკვირებელი თვალით იფიქრებდი, რომ ნახე რამხელა სულიერება აქვს ამ კაცს, რომ არანაირი რეაგირება არ აქვს და მოე გადაირია კაცო. მამა დოროთე და ეუბნება რომ შენ
ამდენს როგორ მიაღწია ამ ახალგაზრდა კაცმა, ამდენს გლანძღავენ და შენ ხმას არ იღებო. და მან უთხრა რომ მეტი საქმე არა მაქვს, ეხლა ამ ძაღლებს და ღორებს პასუხი გავცევ. ანუ აი გულში იკლავდა ამ ყველაფერს, კი არ ეძახოდა, მაგრამ გულში ბოღმით ჰქონდა სავსე ეს ყველაფერი. ანუ მე ასე მესმის რომ უკვე მეტ ყველაფერს უჩინარ ყოფილი ნიშნავს იმას რომ შენ უკმათ არ მეტყველებ, მაგრამ აი ამ უკმათ არ მეტყველებას ღვაწლად კი არ დაანახებ ხალხს, შუმად აღასრულებ აი ამ შენ მოღვაწეობას და ხალხი არ იტყვი შენზე, ნახე რა მაგარი ღვაწშია, როგორ შუმად არის, როგორი სულიერება მდუმარებაშია და რა მაგარი მოღვაწე არის. მოღვაწეები რო გაიგებდნენ ხომი რომ მისი ღვაწლი ცნობილი ხდებოდა, იცით ასაკეთებდნენ, იმალებოდნენ, გარბოდნენ ქალაქებიდან, უდაბნოებში იმალებოდნენ, რომ ვინმეს არ შეექო მისი უკმათ მეტყველე, მისი დუმარება და მისი სიჩუმე. ანუ გვირჩევს იოანესინელი რომ მარხვაში თუ დუმარებაში ხარ და თუ ჩუმად ხარ, ისე გააკეთე რომ ამის გამო შენ არ დაიმსახურო ქება დიდება და ხალხმა არ შეგაქოს ამის გულისთვის. დაყუდების მიზეზი, ეს ვინ არ გეხება რა თქმა უნდა, ეს უფრო მონაზონების არის, მაგრამ დაყუდება ისე გავიგოთ რომ მარხვაში ბევრი არ ვიაროთ რა. არ ვიაროთ სტუმრად, არ ვიაროთ, არ ვიწანწალოთ აქეთ და იქით. როგორ ტაძარში დადეხართ ხოლმე, ძალიან უაზროთ რა. ზედმეტი გადაადგილებაც არ არის კარგი. ნუ წავა და ნუ წამოვარდ. მარხვაში გავაჩეროთ ხელები, გავაჩეროთ ფეხები, გავაჩეროთ ყველაფერი, რა ჩვენ ხელს გვიშლის უფალთან სიახლოვეში. მორჩილების მცველი. ანუ ადამიანი რომელიც მარხვაზია, მარხვაში მაინც დაუჯერე შენ მოძღვარს. მაშინ მაინც გაიხსენე რომ შენ ყავს მოძღვარი. მოდი, შეეკითხე, ისაუბრე სულიერ საკითხებზე და მიიღე რჩევები. მე მგონი ძალიან კარგი იქნება. მე-16 ძილის გამდევნელი. აუ ეს რა საშნელება არ ყოფილა მარხვა. ანუ ცოტა უნდა გვეძინოს მარხვაში. ეხლა იტყვით რა თქმა უნდა ცოტა, იმიტომ რომ 2 საათზე იძინებთ და იძინებ იღვიძებთ 12 და 1 საათზე, როცა უკვე შუა დღეა. ახალგაზრდებო და ძველგაზრდებო ყველას გეხებათ ეს ყველაფერი. ანუ მარხვაში ძალიან ცოტა უნდა დავიძინოთ. მე-17 სხეულის სიჯანსაღე. მარხვას მოაქვს სხეულის სიჯანსაღე. უთხარით თქვენს ექიმებს, ძალიან რო უყარხარ და რო გეუბნებიან, ვინმე შენ რო ეს ახლა არ ჭამო და ვინმე ესე რო არ ჭამო. ყველა დიდხანს ცხოვრობდნენ ისინი, ვინც მკაცრი ცხოვრების წესითაც ცხოვრობდნენ. ფოთლებზე და ბალახებზე რო იყვნენ ძოვარი ბერები 100-105 წელი იცოცხლეს. მაგრამ რადგანაც უძლურები ხარ და ახლა არ მინდა ვიღაცას ასკეტი გეგონოთ, მიიღეთ გარკვეული საკვები, ოღონ ძალიან ნუ ელოლიაოებით საკუთარ სხეულს. იმიტომ რომ ის უფრო მეც მოგთხოვთ მერე. და მე არ მინახავს მარხვით დაუძლურებული ადამიანი თუ სწორედ მარხულობს. სწორი მარხვა არის სიჯანსაღის ერთ-ერთი საშუალება სულიერის და რა თქმა უნდა მერე სხეულის. მე-18 უვნებობის წინამძღვარი. ანუ როცა შენ კარგად მარხულობ, ნებებში უკვე ფაქტიურად აღარ ვარდები. ნახეთ რა კარგია, რომ სიმკაცრით რო უდგები შენ სხეულს, ცოტას რო მიირთმევ, ნებები თავისთავად განგეშორება მერე. მარხვაში ნებები განგეშორება. მე-19 სოდვათა მიმტევებელი. მარხვაში ადამიანი ამბობს აღსარებას, განიცდის თავის სოდებს და მიეტევება მას თავის სოდები. ეს როგორ გავიგოთ? ამაზეც კიდე სხვა ქადაგებას ვამზადებ. წაიკითხეთ, აი კურთხევას გადავლეთ, მომავალ კვირას შეიძლება ამ თემაზე ვიქადაგო. ესაიას წინასწარ მეტყველება, განსაკუთრებით პირველი თავი არის ძალიან ყველა თავი საინტერესოა, მაგრამ აი წერია. ხელებს რო აღაპყრობთ და ჩემთან რო მოდიხართო, თვალს გარიდებთ, არ მინდა თქვენი დანახვაო. იმიტომ რომ ხელები სისხლში გაქვთ გასვლილიო, ცოდვაში ხართო ყოველდღეო. და თუ გინდაო რომ მე თქვენ მოგისმინოთო, მოწყალება გააიცითო, სიკეთე გააკეთეთო, ქრივებს და ობლებს დაეხმარეთო. და აი მე ნახეთო რომ თქვენი ცოდვებიო, მეწამულიც რო იყოსო, ღრმა წითელიო, ჭიაფერივით რო იყოსო, ჭიაფერითი მუქი წითელია. თეთრი გახდება ბამბასავითო მერე თქვენი ცოდვებიო. ანუ მარხვაში განსაკუთრებით მოწყალებაზე, სიკეთეზე და აი ამ ყველაფერზე იფიქრეთ რომ ერთმა ჩვენი ცოდვები გვაპატიოსო. ესაიას წინასწარმეტყველება წაიკითხეთ, ძალიან გთხოვთ. და ბოლოს 64-ის კარები.
Es basil dies ekutesitrevi, Marquis, Darwevis, Gamo, Gamoazeva, Mertma, Adamiani Samothidan, da Ayaseti, Marquis, Shenahuit, Tabrundeva, is Samothesh. Mertma Daglotzot, Mertma Gagaharot, Tuchen Aseti Marquit, Vimarku left, Namdulat Ganitz Medeva, Chenis Seulida, Chenis Suli, Chenitanars Mert.